დღეს 21 იანვარია, როცა დრო დღის რგის სიბრძნეს და მერწყულის მომავალს შორის ჩერდება. ამ დღეს დაბადებულები საზღვარზე ვდგავართ. ერთი ფეხით რეალობაში, მეორეთი მომავალში. ჩვენ თავისუფალი გონების ადამიანები ვართ და ჩვენი გზა არასდროსაა ჩვეულებრივი. ჩვენი სფეროა ხელოვნება და დიზაინი, ინოვაცია და სწავლება, საკუთარი ბრენდები, ახალი ფორმები და ის საქმე, სადაც სული მუშაობს და არა მხოლოდ ხელები. ჩვენი შესაძლებლობა იქ იწყება, სადაც სხვებისთვის დასასრულია. 2026 მოძრაობის, სისწრაფის და გაბედულობის წელიწადია. ცეცხლი გვაძლევს ძალას, ცხენი თავისუფლებას. ეს ის წელია, როცა საკუთარი სინათლის დამალვა აღარ შეიძლება, როცა ნაბიჯი უნდა იყოს ნამდვილი და ოცნება ხმამაღლა ნათქვამი. ჩვენ აქ იმისთვის არ მოვსულვართ, რომ ეს ჩვენ გვჭირდებოდა. არა, ეს სამყაროს ვჭირდებოდით. ხო და ჩვენ გაგვიმარჯოს.